Ივანეს მე უცხოში იესო ამბობს ასეთ სიტყვებს. ვინც მამაჩემისგან განისწავლება ყველა ჩემთან მოვა. ანუ არ არსებობს თუ ღმერთს უსმენს ადამიანი და რაღაცას სწავლობს, თუნდაც სინდისის მიხედვით იესომდე მივა. და შემდეგ ის ამბობს, მე ვარო პური სიცოცხლისეო. ჩვენი მამებიო ჭამდნენო ზეციერ მანანასო უდაბნოში. Da ისპურიო ზეცისაო მე ვიყავიო და დღეიდან გიცხადეთო მჭამელი ჩემი იცოცხლებს ჩემითო და ხალხი ამბობდა ვის შეუძლია ამისთანა სიტყვების მოსმენაო ჩემი მჭამელი ვერ გაიგეს ებრაელებმა ბევრმა რას ქვია შენი მჭამელი რას ისულელეს გელაპარაკე ადამიანის ჭამაზე გელაპარაკებო მიტრიალენად წავიდნენ გავსოთ მოწაფეებმაც რო უთხრეს მოწაფებს რო უთხრა თუ გინდა თქვენს წადითო საწავიდეთო შენში ეს სიცოცხლის ხალია. ანუ იესოს იმის თქმა უნდა და რომ ის როგორც სიცოცხლის